ნარკოტიკებთან საერთაშორისო ბრძოლა. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის განცხადება ამასთან დაკავშირებით. როგორ ჟდება ამ საერთო კონტექსტში საქართველო? საღამო მშვიდობის ძვირფასო ტელემაყურებლებო. ამ მნიშვნელოვან საკითხებზე სასაუბროთ მოვიწვიეთ პარლამენტის ყოფილი დეპუტატი ბატონი კობა დავითაშვილი. მოგესალმებით ბატონო კობა. ჩვენი საუბრის ძირითადი თემა იქნება, როგორც დავაანონსეთ კიდეც, ნარკოპოლიტიკა დღევანდელ საქართველოში. საუბრის დასაწყისში მინდა ვახსენო ერთი ფაქტი. გაეროს წევრმა 129 ქვეყანამ ხელი მოაწერა დოკუმენტს, რომლის თანახმადაც წევრი ქვეყნები ითანამშრომლებენ ნარკოტიკებთან საერთაშორისო ბრძოლის თვალსაზრისით. როგორ ეწერება საქართველო ამ საერთო კონტექსტში და რამდენად ეფექტურია მისი თანამონაწილეობა ამ თვალსაზრისით? გაეროს აქვს უფრო ქმედითი მექანიზმიც, კერძოდ კონვენცია, რომელიც პირდაპირ კრძალავს ნარკოტიკულ საშუალებათა ლეგალიზაციას ნებისმიერი ფორმით, ნებისმიერ ქვეყანაში. მაშ თქვენ იკითხავთ, რომ მაშ როგორ მოხდა საქართველოში, რომელიც გაეროს წევრია და ბუნებრივია ამ კონვენციის მონაწილეც, რომ მოხდა მარიხუანას, იგივე კანაფის მოხმარების ლეგალიზაცია საკონსტიტუციო სასამართლოს მეშვეობით. აი ეს ხვრელი იქნა მოძებნილი, ასე ვთქვათ, ნარკოლიბერალიზაციის მომხრეთა მხრიდან, რომელიც ხელისუფლების პირდაპირ მხარდაჭერით მოქმედებდნენ. ბუნებრივია არავის არ მოსდის აზრად, რომ ზურაბ ჯაფარიძე ან გირჩი იმდენად გავლენიანია ქვეყანაში, რომ ისინი ღებულობენ გადაწყვეტილებებს და საკონსტიტუციო სასამართლომ თავისით მიიღო გადაწყვეტილება. საკონსტიტუციო სასამართლოში, რომელმაც გადაწყვეტილება ამის თაობაზე გამოიტანა ამ წლის 30 ივლისს, შედგა სრული კოჰაბიტაცია, როგორც ამბობენ დროს ამბობენ ხოლმე. იქ არის 4 მოსამართლე, რომელიც იხილავდა ამ საქმეს. აქედან ერთი პრეზიდენტ სააკაშვილის დანიშნულია, ერთი პრეზიდენტ მარგველაშვილის და 2 პარლამენტის, ანუ საპარლამენტო უმრავლესობის, იგივე ქართული ოცნების. 4-ვე მოსამართლემ ერთხმად დაადგინა, რომ თურმე ადამიანის პიროვნების თავისუფალი განვითარების უფლება თავის თავში გულისხმობს, რომ ადამიანს დასვენების და რეკრეაციის მიზნით აქვს უფლება მოიხმაროს ნარკოტიკული საშუალება კანაფი, იგივე მარიხუანა, თუ ის მხოლოდ თავისთვის მოიხმარს და ასე ვთქვათ, სხვისი, ასე ვთქვათ, დაზიანებას არ ახდენს. ეს არის უპრეცედენტო გადაწყვეტილება მსოფლიოში, არც ერთ საკონსტიტუციო სასამართლოს, არც ერთ უზენაეს სასამართლოს აზრად არ მოსვლია, რომ ნარკოტიკის მოხმარება გამოეცხადებინა ადამიანის კონსტიტუციურ უფლებად. ძალიან მარტივი მიზეზის გამო. ძალიან ბევრია ლიბერალური მოსამართლე მსოფლიოში, მათ შორის ამერიკის უზენაეს სასამართლოში, ევროპის ადამიანთა უფლებების დაცვის სტრასბურგის სასამართლოში, სხვადასხვა ქვეყნის საკონსტიტუციო სასამართლოებში. ზოგადად მთლიანად ლიბერალებით არის ხოლმე დაკომპლექტებული ასეთი სასამართლოები, მაგრამ ამ ლიბერალებმაც კი არ ინამუსეს, რომ ნარკოტიკის მოხმარებისთვის კონსტიტუციური უფლება დაერქმიათ. ძალიან მარტივი მიზეზის გამო, ლიბერალური არგუმენტის გამო, რომ თავისუფლება ვერ დაერქმევა პროცესს, რომელიც ხდება იძულებით. ადამიანი თავისუფალია ნარკოტიკის მოხმარების დროს მხოლოდ პირველი გასინჯვისას. და ყველა შემდგომი გასინჯვა ეს არის ნარკოდამოკიდებულება. როდესაც ადამიანის ნება, მისი ქმედუნარიანობა შეზღუდულია და ის თავისუფალი ვეღარ არის არჩევანში. რაც დიდხანს მოიხმარს ის ნარკოტიკს, უფრო იზრდება ეს დამოკიდებულება, უფრო ასე ვთქვათ, რთული ხდება მისთვის უარის თქმა ნარკოტიკის მოხმარებაზე და ამ პროცესს ადამიანის უფლებას და თავისუფლებას ნამდვილად ვერ დავარქმევთ. არ ინამუსა არც ერთმა ლიბერალმა მოსამართლემაც კი, რომ ამისთვის თავისუფლება და კონსტიტუციური უფლება დაერქმია. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების მიღების დღესვე მე ჩემი პოზიცია დავაფიქსირე, რომ მიუღებელია ასეთი გადაწყვეტილება და სასწრაფოდ აუცილებელია ამ გადაწყვეტილების, ასე ვთქვათ, დეზავუირება, მისი გაბათილება, თუმცა ეს საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ საკონსტიტუციო სასამართლო ჩვენი კონსტიტუციით და კანონით არის სასამართლო, რომელიც არის პირველი ინსტანციაც და უკანასკნელიც, ანუ მისი გადაწყვეტილება საბოლოოა გასაჩივრებას, გადასინჯვას ან გაუქმებას არ ექვემდებარება. თვითონ საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლებმა რომს გადაწყვიტონ და დაადგინონ, მაგალითად, რომ აი შევცდით და გვინდა გამოვასწოროთ, არა აქვთ ამის არც უფლება და არც საშუალება. მეტიც, თქვათ, უზენაეს სასამართლოში არსებობს ეგრეთ წოდებული ინსტიტუტი ახლად აღმოჩენილი გარემოების გამო საქმის გადასინჯვისა. მაგალითად, არ იყო ცნობილი რაღაც გარემოება საქმის განხილვისას, შემდეგ აღმოჩნდა და ეს არსებით გავლენას ახდენს, ასე ვთქვათ, საქმეზე.
ასეთ შემთხვევაში უზენაეს სასამართლო თვითონ გადასინჯავს ხოლმე საკუთარ გადაწყვეტილებას. და შეიძლება ეს წლების შემდეგაც მოხდეს. აი ესეთი ინსტიტუტი არ არის საკონსტიტუციო სასამართლოში. ამიტომ ერთადერთი გზა რაც გვჭირდება, ეს არის კონსტიტუციის ცვლილება. ბატონო კობა, მე მინდა ჩაგეკითხოთ და გავაგრძელო ისევ საერთაშორისო ბრძოლა ნარკოტიკებთან ეს თემა მიუბრუნდეთ ამას, იმიტომ რომ ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ საკონსტიტუციო სასამართლოს საკითხზეც და ანულირების პროცედურაზეც. საერთაშორისო უკავშირდება ამ საკითხს პირდაპირ, იმიტომ რომ წეღან მოგახსენეთ, რომ არსებობს გაეროს კონვენცია, რომელიც უკრძალავს გაეროს წევრ ყველა ქვეყანას ნარკოტიკის ლეგალიზაციას. მაშინ როგორ მოხდა? საქმე ის არის, რომ სწორედ ამიტომ პარლამენტში ვერ გაიტანეს ეს, იმიტომ რომ პარლამენტს რომ მიიღო კანონი ლეგალიზაციის შესახებ, პირდაპირ წინააღმდეგობაში მოვიდოდა საქართველოს საერთაშორისო ვალდებულებასთან და იგივე საკონსტიტუციო სასამართლო ვალდებული იქნებოდა, რომ ასეთი კანონი ეცნო ძალადაკარგულად იმის გამო, რომ არ შეესაბამება გაეროს კონვენციას. და საკონსტიტუციო სასამართლოში შეიტანეს სარჩელი და გამოაცხადეს ეს კონსტიტუციური უფლება სწორედ იმიტომ, რომ ჩვენი მოქმედი კონსტიტუციით საერთაშორისო კონვენციებზე და ხელშეკრულებებზე მაღლა დგას ერთადერთი რამ, ეს არის საქართველოს კონსტიტუცია. ანუ ჩვენი ქვეყნის შიგნით ჩვენი კონსტიტუცია საერთაშორისო ხელშეკრულებებზე უფრო მაღლა დგას. და სწორედ ამიტომ გამოაცხადა საკონსტიტუციო სასამართლომ კონსტიტუციურ უფლებად ნარკოტიკის მომხმარება, რომ დაეძლია გაეროს კონვენციის მოქმედება. და გაეროს კონვენცია აღარ ყოფილიყო შემზღუდველი საქართველოს ხელისუფლებისთვის, რომელსაც აშკარად სურდა არა მარტო ლეგალიზაცია მარიხუანას მოხმარების, არამედ როგორც შემდეგ ვიხილეთ მათი ინიციატივა, კულტივაცია და ვაჭრობა საერთაშორისო ასპარეზზე მარიხუანათი. კი ბატონო. მოიგონეს ხრიკი როგორ ეს სქემა აშკარად დამუშავებულია სამართლებრივად, ეს არ არის სპონტანური სქემა, ეს არ მომხდარა სულ გირჩის მონდომებიდან ბატონი ჯაფარიძე პაიკად იქნა გამოყენებული ამ თამაშში, რომლის საბოლოო მიზანი იყო სწორედ, ასე ვთქვათ, მობიბინე ველების ხილვა საქართველოში მარიხუანასი და მარიხუანას ექსპორტიორ ქვეყნად ქცევა საქართველოს. დიახ, ბატონო კობა, ამ საკითხს აუცილებლად მიუბრუნდებით, მაგრამ კიდევ უფრო უნდა განვავრცოთ ჩვენ ნარკოტიკებთან საერთაშორისო ბრძოლის თემა. ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია ამერიკის პრეზიდენტის დონალდ ტრამპის განცხადება ბოლოდროინდელი, რომელიც კერძოდ გულისხმობს შემდეგს. ეს პრობლემა მსოფლიოს ყველა ერს ეხება. ნარკოტიკები ამერიკასა და მთელ მსოფლიოში უამრავ სიცოცხლეს ხუპავს. თუ ერთობლივად ვიმოქმედებთ, მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში მრავალ ადამიანს გადავარჩენთ. დღეს პირობას ვდებთ, რომ ამ საფრთხეს ერთად შევებრძოლებით. რამდენად მნიშვნელოვანია საქართველოს მხრიდან პროდუქტიული თანამონაწილეობა ამ პროცესში? იცით რა, მე ხანდახან მრჩება შთაბეჭდილება, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ვერ შეამჩნია, რომ ამერიკაში ხელისუფლება შეიცვალა, იმიტომ რომ მათი მოქმედებები, განცხადებები შეესაბამება იმ ეპოქას, რომელიც დამთავრდა ტრამპის არჩევასთან ერთად. ტრამპის არჩევა ეს არ იყო, თქვათ, რიგითი მოვლენა, ამას მოყვა მთელი ტალღა, იგივე ბრიტანეთის გასვლა ევროკავშირიდან, ახალი მემარჯვენე პარტიების, ასე ვთქვათ, ნაციონალისტური თუ ტრადიციონალისტური პარტიების წარმატება ევროპის არჩევნებში, ეს არის ერთი დიდი პროცესი, როდესაც მოწყინდა მსოფლიოს ეს ლიბერალური გლობალიზაციის პროცესი, აღრევა ერთმანეთში ერებისა, კულტურებისა, მულტიკულტურალიზმი და ყველამ დაიწყო საკუთარი ეროვნული ფესვების და ტრადიციების ძებნა. იგივე ტრამპმა გაეროს ხდომაზე განაცხადა, რომ ჩვენ არც ერთ ქვეყანას აღარ ვაპირებთ თავს მოვახვიოთ მათთვის უცხო ტრადიციები და ყველამ უნდა იცხოვროს თავისი რელიგიის და ტრადიციის შესაბამისად. ეს პატრიოტიზმის მნიშვნელობას ისაუბრა. და ასევე ტრამპმა ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება გააკეთა, რომ კანადაში, სადაც ასე ვთქვათ, ასევე კულტივირება დაშვებულია მარიხუანასი, ყველა ვინც მონაწილეობს ამ პროცესში, ანუ დასაქმებულია ან ბიზნესში მონაწილეობს, მათ აეკრძალებათ ამერიკის შეერთებულ შტატებში შესვლა. თქვენ წარმოიდგინეთ რა ურთიერთობა კანადასა და შეერთებულ შტატებში ფაქტობრივად საზღვარი არც არის თავისუფლად მიმოსვლა. წარმოიდგინეთ რამხელა დარტყმა იქნება კანადელების იმ ნაწილისთვის, ვინც მართლა ამ ბიზნესში არის ჩართული, მხოლოდ იმიტომ, რომ შეერთებული შტატები არ აპირებს ხელი შეუწყოს ასეთ ქვეყნებს და ჩვენთან რომ ღებულობენ ამ გადაწყვეტილებას შეერთებულ შტატებში აღარ უნდა წასვლა. აქ სახელმწიფო რო გააკეთებს ამას, მთელი მთავრობა აღმოჩნდება ამერიკაში შეუსვლელ პირთა სიაში და ახლა ვიხილეთ ჩვენ ბახტაძის ვიზიტი და
ეს მგონი ბოლო ვიზიტი იქნება, იმიტომ რომ შემდეგ მთავრობის წევრებს, რომელიც თვითონ არის მთავრობა დაკავებული ნარკოტიკებით, ვაჭრობით და ნურავინ უგვეტყვის კიდევ ზღაპარს იმის თაობაზე, რომ არსებობს რაღაცა მარიხუანას სამედიცინო ჯიში, რომელშიც თურმე ნარკოტიკული ნივთიერება საერთოდ არ არის და იქ მარტო ზეთის გამოხდისთვის გამოიყენება. ეს არის სიცრუე, უბრალოდ მართლაც არის ჯიშები, მაგრამ ყველაზე ასე ვთქვათ, ამიზნისთვის განყოფილი ჯიშიც კი 20% ნარკოტიკული ნივთიერებისა არის. როდესაც ვთქვათ, სპეციალურად ნარკოტიკისთვის გამოყვანილი ჯიში 80, ასეთი. კი, სხვაობა არის. 80%-სა და 20% შორის არის სხვაობა, მაგრამ ის თრობის ეფექტი ყველას აქვს. თრობის ეფექტი აქვს ყველას და მეტიც. ტერმინი სამედიცინო მარიხუანა არ გულისხმობს მხოლოდ იმ ნივთიერებას, რომელსაც არ აქვს თრობის ეფექტი და მართლაც არის ასეთი, რომელიც გამოიყენება სამკურნალოდ და არავინ არ არის ამის წინაშე. საკვებათაც გამოიყენება და იყიდება ჩვეულებრივად. მაღაზიებში და სუპერმარკეტში მომიძანდეთ, უკრაინიდან შემოდის მაგალითად და კანაფის ზეთი, როგორც საკვების საშუალება, როგორც მზესუმზირი ზეთი და ეს იყიდება მაღაზიებში და სუპერმარკეტებში. ამაზე არავინ არ საუბრობს, მაგრამ გარდა ამ ზეთის გამოსახდელი თვისებისა, ტერმინ სამედიცინო მარიხუანაში გულისხმობენ, რომ აი ეს თრობის ეფექტი, რასაც აქვს, იმ ნივთიერების მოხმარებასაც. გულწრფელად გეტყვით, აი ჩემი დაავადება, ბეხტერევის დაავადებაში, ჩვენებაში უწერია, რომ კი ეს მარიხუანა შეიძლება გამოდგეს მიორელაქსანტად, ამ მუდმივი სპაზმი მაქვს მე ფეხებში, რომ ეს სპაზმი მოხსნას. მაგრამ მე არ ვაპირებ ამის გამოყენებას, იმიტომ რომ ჯერ ესეთი არსებობს უკეთესი პრეპარატები, მიორელაქსანტები, საქართველოს ბაზარზე არის თქვა სირდალუდი, მიდოკალმი, რომელსაც ჩემი დაავადების მქონე ადამიანები მოიხმარენ და სირდალუდი საკმაოდ ეფექტურია და არანაირ სხვა პრეპარატს მე არ ვსაჭიროებ და მეორეც მარიხუანას აქვს უზარმაზარი გვერდითი ეფექტები. და ეს გვერდითი ეფექტები პირდაპირ ურტყავს ადამიანის რეპროდუქციულ სისტემას. პირდაპირ იწვევს მამაკაცებში იმპოტენციას, პირდაპირ ვთქვათ და ჯობია რომ გამოიწვიოს, იმიტომ რომ შედეგები იმდენად მძიმეა, რომ თქვა მაგალითად მომვალთაობას ურტყავს. და რაც თავარია, ეს სულაც არ არის მსუბუქი ნარკოტიკი. ის რჩება რამდენიმე თვე სისხლში, განსხვავებით სხვა ნარკოტიკებისგან და შეიძლება ახალგაზრდამ სადღაც წვეულებაზე ისე ვთქვათ, გასინჯოს, მერე საერთოდ დაივიწყოს ეს ამბავი და მერე აღმოჩნდეს ისა, რომ ამ ახალგაზრდისგან, ასე ვთქვათ, 1-2 თვის განმავლობაში ჭასახული ან უცლადღებული შვილი დაიბადოს დაუნის სინდრომით. ეს მარიხუანა პირდაპირ ურტყავს მომავალ თაობას და განაპირობებს ასეთი დაავადებული ბავშვების დაბადებას. როგორ არის ეს მსუბუქი ნარკოტიკი? მერე ეს ერთადერთი ნარკოტიკია, რომელსაც აქვს ასეთი თვისება, რომ თქვათ, ალკოჰოლური თრობის ან ოპიატებით თრობის, იგივე ჰეროინით თუ ნებისმიერი სხვა რომ ავიღოთ, ქვეშ მყოფ ადამიანს ახასიათებს ის, რომ ძლიერი საფრთხის დროს მას შეუძლია მომენტალური გამოფხიზლება, წამიერი, რომ ეს საფრთხე აირიდოს, თქვათ, ხეცი გადაუდგა აცოფებული წინ, ან თქვათ, მანქანა ეჯახება, რაღაცა მომენტალურად შეიძლება ადამიანი შეფხიზლდეს და თავიდან აირიდოს ეს, აქვს ეს თვისება ადამიანს, რომ მობილიზაცია მოახდინოს თავისი ძალებით. ერთადერთი ნარკოტიკი, რომელიც თრობის შემთხვევაში აი ეს ამ თვისებას ადამიანი ვერ აქვს, არის მარიხუანა და კანაფი. ანუ იმდენად რგუნავს ის თავის ტვინის ამ ასე ვთქვათ უჯრედებს, რომ აი ამ საფრთხის დროსაც კი ერთადერთი ნივთიერება, რომელიც ხელს უშლის ადამიანს უეცარი გამოფხიზლებაში, არის მხოლოდ და მხოლოდ მარიხუანა. ამიტომ მე ვერ გავიზიარებ ვენარანე მოსაზრებას, რომ ეს არის მსუბუქი ნარკოტიკი და თურმე სიგარეტივით შეიძლება. სიგარეტიც ნარკოტიკია და ნიკოტინი ნარკოტიკია. და მსუბუქი ნარკოტიკია იმ გაგებით, რომ ასე ვთქვათ, ასეთ ეფექტებს არ იწვევს. თუმცა მე მაგალითად მივესალმე იმ შეზღუდვებს, რომელიც დაწესდა სიგარეტის მიმართ და მეტი შეზღუდვების და აკრძალვის მომხრეც ვიქნებოდი, იმიტომ რომ ვთქვათ, ნიკოტინს ახასიათებს ასეთი თვისება, რომ ძალიან სწრაფად ხდება შეჩევა. აი პირველივე ნაფაზიდან ხდება შეჩევა ნიკოტინზე. პირველივე ნაფაზიდან, ერთ-ერთი სწრაფ შეჩევა. კი ბატონო, მარიხუანა და კანაფი სწრაფ შეჩევას არ იწვევს, მაგრამ თუ ადამიანი რეგულარულად მოიხმეს რამდენიმე თვის განმავლობაში ამ მარიხუანას ან კანაფს, ისიც ჩვეულებრივი ნარკომანად ყალიბდება, ოღონდ მას უქვეითდება კრიტიკული აზროვნების უნარი და აქვს განცდა, რომ ის არ არის ნარკომანი და ბევრგან მოვისმენთ ხომ, რომ მე იშვიათად ვეწევი და ეს ნარკომანი არა ვარ, არ არის ასე. თუ ადამიანი რამდენიმე თვის განმავლობაში სისტემატურად ეწევა, ის არის ნარკომანი. აბა სცადოს თავის დანებება და სცადოს არ მოწიოს მისთვის რეგულარულად ქცევ, ვთქვათ,
კვირაში ერთხელ იქნება ეს, თუნდაც ორ კვირაში ერთხელ. აბა სცადოს და გადააწილოს ამ ვადას, ის იგრძნობს ეგრეთ წოდებულ აბსტინენციის ისეთსავე სინდრომს, როგორცაც გრძნობენ თუნდაც ნიკოტინის წევლები თუ უფრო მძიმე ნარკოტიკების მომხმარებლები. აქედან გამომდინარე, ეს არის ნარკოტიკი, საშიში ნარკოტიკი, პირდაპირ ურტყავს მომავალთაობას, პირდაპირ ანადგურებს გენოფონდს და გენოციდია ეს. მარიხუანას ლეგალიზაცია არის გენოციდი ამ სიტყვის პირდაპირი გაგებით. ამიტომ ამის შეგუებას ბუნებრივია არავინ არ გეგმავს და არ აპირებს. ამისათვის ჩვენ მოვამზადეთ საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტი. 200,000 ხელმოწერა გვჭირდება, რომ დავიწყოთ ეს და გვაქვს ორი ცვლილება და მომცემ საშუალებას კი ბატონო. თქვენს ნათქვამს ეხმიანება ის, რაც მე მინდა გითხრათ, ჩვენ ყავდა ეთერში მოწვეული ნარკოლოგი, ცნობილი ნარკოლოგი გელა ლეჟავა და ზუსტად ისაუბრა იმაზე, რომ ესეთი დიფერენცირება მძიმე და მსუბუქი ნარკოტიკის საერთოდ არაადეკვატურია. საერთოდ საიდან მოიტანესო სამედიცინო მარიხუანასნება, ეს ძალიან გასაკვირია და არ არსებობს, რასაც თქვენ ბრძანებით დაადასტურა ბატონმა გელამ ისიც, რომ არ არსებობს ბუნებაში ისეთი მარიხუანა, რომელსაც არ ექნება ცოტა მაინც დროების ეფექტი. აი ამ გადასახედიდან ბატონო კობა, კიდევ რომ განვარცხოთ, მაინც რამდენად ადეკვატურია საქართველოში მარიხუანას კულტივაციის მცდელობა? აბსოლუტურად არაადეკვატურია განსაკუთრებით ჩვენ ქვეყანაში, ჩვენს რეგიონში და ჩვენს ვითარებაში. მოყავთ მაგალითები იგივე კანადის, ამ წუთში მოგახსენეთ რა ელით კანადის მოქალაქეებს, რომელიც ჩართული არიან შტატებში ვღარივლიან, ბრიტანეთის, გერმანიის და სხვა ცივილიზებული ქვეყნების მაგალითები, რომლებიც ახდენენ ამის კულტივირებას და ასე ვთქვათ, გააქვთ ეს კანაფი ქვეყნის გარეთ. მე მინდა უბრალოდ ხაზი გაუსწორო. ყველა არც ერთ ამ ქვეყანაში მარიხუანას მოხმარება ლეგალიზებული არ არის. არც ერთ ამ ქვეყანას აზრად არ მოსულია საკუთარი მოქალაქეები დაეწარლებინა ამის შედეგად. არც ერთ ამ ქვეყნის უზენაეს სასამართლოს, იმიტომ რომ ბრიტანეთში და კანადაში მოგეხსენებათ საკონსტიტუციო სასამართლო არ არსებობს და არის უზენაეს სასამართლო, ხოლო თქვათ გერმანიაში არსებობს საკონსტიტუციო სასამართლო და არ მოსულია აზრად რომ კონსტიტუციურ უფლებად გამოეცხადებინათ მარიხუანას მოხმარება, ისინი ხელს უწყობენ სხვა ქვეყნების მოქალაქეობის წამვლას. ეს რამდენად ზნეობრივი საქციელი და რამდენად უნდა მივბაძოთ ჩვენ ქვეყნებს, რომლებიც საკუთარ მოქალაქეებს უფრთხილდებიან, მაგრამ სხვა ქვეყნის მოქალაქეები ფეხებზე კიდიათ. ჩემთვის ესეც მიუღებელია. მე არა ვარ ქსენოფობი, მე არა ვარ არც რასისტი და მე არა ვარ არც მოძულე ყველა სხვა ერისა, რომ საქართველო გავხადოთ ისეთ ქვეყანას, რომელიც დაწამლავს, ასე ვთქვათ, დანარჩენ მსოფლიოს. და აქ არ იქნება და სხვაგან იქნება და თანაც ეს ხომ 2x2 და ძალიან ცხადად ვიცით, რომ იწყება ექსპორტიდან და შემდეგ ნაბიჯი იქნება შემდეგი. ეხლა ვიგეთქვით, იგივე გერჩი ან ნაძვი ან სხვა რამე, ასე ვთქვათ, ხის დასახელების ორგანიზაცია შეიტანს არჩევს იმავე საკონსტიტუციო სასამართლოში და იტყვის, რომ თუ კარგია ეს და სამედიცინოა და სამკურნალოა, რატომ არის მხოლოდ ექსპორტისთვის განკუთვნილი და რატომ არ შეიძლება რომ აგერ საქართველოშიც აფთიაქებში გაიყიდოს ეს სამედიცინო წყალებში მარიხუანა. და ვიხილავთ ჩვენ საქართველოს აფთიაქების ქსელებში ლეგალურად გაყიდვას მარიხუანასი. აი ესე იქნება. და როგორც საკონსტიტუციო სასამართლომ დაადგინა ექიმის დანიშნულების გარეშე. აი ეს სიტყვა დაუხტო. ანუ რეცეპტიც არ დაჭირდება ექიმის. მარიხუანა იქნება ხელმისაწვდომი აფთიაქში ექიმის დანიშნულების გარეშე. ეს სპეციალურად აღნიშნა საკონსტიტუციო სასამართლომ, რომ ბიზნესი კარგად განვითარდეს და არაფერი არ შეუშალოს. ფორმალობამაც კი არ შეუშალოს ხელი ყალბი რეცეპტის გამოწერაც, რომ დრო არ დაიკარგოს და სწრაფად განვითარდეს ეს ახალი ბიზნესი. აი, რა მინდა იცით კითხოთ ჩვენი საუბრის გადასახედიდან. ჩვენს ქვეყანას ოფიციალურად განცხადებული აქვს პროდასავლური კურსი. დასავლეთში და საერთაშორისო ტენდენციებს ხედავ ჩვენ, საითაც მიისწრაფის და გაერო ვახსენეთ და იგივე ტრამპის განცხადება. გამოდის, რომ ფორმალურად არის ეს კურსი განცხადებული და ასე სტრატეგიულ საკითხში მივექანებით კოლუმბიისა და ავღანეთისკენ. ხო, ამ შემთხვევაში ჩვენ ნამდვილად დასავლეთს ვერ დავადანაშაულებთ იმაში, რომ რაღაცა ჩვენი ტრადიციებისთვის საზიანოს გვახვევს თავს. რომ იყოს ეს რაღაც LGBT-ს თემა და სხვა, კი ბატონო, მაშინ თქვათ იგივე ანტიდისკრიმინაციულ კანონზე ვიტყოდით, რომ მართლაც საბჭოს მოთხოვნა იყო და დასავლეთში ესეთი ტენდენციებია და რაღაცას ძალით ახოვენ ჩვენ მთავრობას და საწყლები წინააღმდეგობას ვერ უწევენ, მაგრამ
აქ პირიქით აგერ ტრამპი სანქციებს უწესებს კანადას იმის გამო, რომ იქ მარიხუანას წარმოება და არა მარტო მომხმარებლებს, არამედ წარმოებაში დასაქმებულ მუშებს თუ თვითონ ინვესტორებს, ვინცაც ფული აქვს ჩადებული ამაში, თუ საერთოდ რაიმე შეხება აქვს ამ ბიზნესთან, სანქციებს უწესებს. შეერთებული შტატები. ანუ აშკარაა, რომ არავინ ამაზე ბოდიში ამ ჟარგონისთვის არ გვაწვება, რომ მიდით ეს მარიხუანა დააკანონეთ და კიდევ ერთხელ ვამბობ, უპრეცედენტოა საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება, მას არ აქვს ანალოგი მსოფლიოში. აი ხალხს რომ გონია რომ თქვა ჰოლანდიაში ეს ლეგალიზებულია, იცით, ჰოლანდიაში აი ეს კოფეშოპები ფაქტობრივად ეს არის ხელისუფლების მხრიდან თვალის დახუჭვა მარიხუანა ვაჭრობაზე, იმიტომ რომ კანონით იქ ჰოლანდიაში არ არის ლეგალიზებული მარიხუანას მოხმარება. მსოფლიოს არც ერთ ქვეყანაში არ არის და ვერ იქნება, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ არსებობს გაეროს კონვენცია, რომელიც ამ ქვეყნებს უკრძალავს, ამიტომ იქ სადაც ხელისუფლება სუბუქად უყურებს ამას და იგივე დამოკიდებულებაა სამწუხაროდ გერმანიაში, რომ ოფიციალურად 5-დან 10 წლამდე ციხეა, არათუ ლეგალიზებული, დეკრიმინალიზებულიც არ არის მარიხუანას მოხმარება, 5-დან 10 წლამდე ციხეა მარიხუანას მოხმარებისთვის, სუბუქად უყურებს გერმანია ამ საკითხს, რადგან თვითონაც აწარმოებს, ცოტა პატიოსნად იქცევიან, რომ რახან სხვებს წამლავთ, ეხლა ჩვენებსაც ხო არა უწალავთ, არ იქნება ეს სწორიო და ამიტომ პრაქტიკულად იშვიათად და ან საერთოდ არ იყენებს ამ სანქციას საკუთარი მოქალაქეების მიმართ, მაგრამ აზრად არ მოსდით, რომ ეს საჯაროდ გამოაცხადონ, იმიტომ რომ აღმოჩნდება, რომ წინააღმდეგობაში მოვლენ გაეროს კონვენციასთან. ამიტომ ევროპაში სულ 2-2 ქვეყანაა, სადაც მოხდა ლიბერალური დეკრიმინალიზაცია. არა ლეგალიზაცია მოხმარების, არამედ ლიბერალური დეკრიმინალიზაცია, ეს არის პორტუგალია, პიონერი და შემდეგ ჩეხეთი. და ორივე ქვეყანაში ჩვენ გვაქვს ძალიან ცუდი შედეგები. ეს არის ევროკავშირის სტატისტიკა. ევროკავშირის სტატისტიკით ამ ქვეყნებში გაიზარდა როგორც მარიხუანას მოხმარება, გაიზარდა სხვა ნარკოტიკების მოხმარება, გაიზარდა ზიანი ამ ნარკოტიკების შედეგად და გაიზარდა სიკვდილიანობა ნარკოტიკების შედეგად. აი ეს არის შედეგი ლიბერალური დეკრიმინალიზაციის, როდესაც პირველ შემთხვევაში საერთოდ ჯარიმასაც არ ახდევინებენ, შემდეგ სიმბოლური ჯარიმებია 25 ევროს ოდენობით და იქაც უამრავი თავიდან აცილების საშუალება. ამიტომ ჩვენ ასეთი ლიბერალური დეკრიმინალიზაციის სქემა არ გამოგვადგება, ვიცით მაგალითები, რომ ამან ცუდად იმუშავა. ჩვენ შეგვიძლია წავიდეთ მხოლოდ მკაცრ დეკრიმინალიზაციაზე, ეს პროექტი მე თავის დროზე ჩამოვაყალიბე 2013 წელს, მაშინ პარლამენტის წევრი გახდით და შევიტანე სამწუხაროდ არ გავიდა მაშინ ლიბერალებს არ მოეწონათ, იმიტომ რომ მათ სურდათ ლეგალიზაცია და მე ვთავაზობდი ასეთ სქემას, რომ კი ბატონო, ციხეში არ დავიჭიროთ, ნარკომანი ავადმყოფია, მაგრამ იყოს ძალიან მაღალი ჯარიმა. იწყებოდეს 500 ლარიდან და ადიოდეს 1900 ლარის ჩათვლით, იმიტომ რომ 2000 ლარია ზედაზღვარი ადმინისტრაციულ კოდექსში. და იმის ზევით უკვე სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა იწყება. ოღონდ არ არის ჩემი ამოცანა არც ის, რომ მაინც გავაკოტრო ადამიანი და ბიუჯეტი შევავსოთ ამ ჯარიმებით. ძალიან მნიშვნელოვანია შემდეგი პუნქტი აქ, რომ თავაზობთ ადამიანს, თუ შენ დათანხმდები მკურნალობაზე, მაშინ ამ ჯარიმიდანაც გაგანთავისუფლებ. ანუ ჩვენ ჯარიმა გვინდა, რომ წაუბიძგოთ ადამიანს მკურნალობისკენ. და ვინც გაჯიუტდება და უარს იტყვის, იმან გადაიხადოს ის დიდი ჯარიმა და ეს ფული წავიდეს სარეაბილიტაციო ცენტრების შესაქმნელად იმათვის, ვინც მკურნალობაზე დათანხმდება. კიდევ ერთი არგუმენტი ხელისუფლების მხრიდან წამოსული არის ის, რომ მარიხუანას კულტივაცია ეკონომიკის თვალსაზრისით გარდატეხას შემოიტანს ქვეყანაში. ასე თუ ვიმსჯელებთ და ამ არგუმენტს თუ დავიჯერებთ, მაშინ გამოდის, რომ ავღანეთი, სადაც ყველაზე ბჭყალებში მაღალი ხარისხის კანაფის მოყვანა ხდება და კულტივირება ხდება. საერთოდ ოპიუმის და ოპიუმის ყაყაჩოს მოყვანა ხდება, რომელიც ਬਹੁਤ უფრო ღირებულია ვიდრე კანაფი. ეკონომიკურად უნდა უსწრებდეს ცივილიზებულ დასავლურ ქვეყნებს. არც კოლუმბია არ არის ასე თქვა განვითარებული, მიუხედავად იმისა, რომ კოკას ბუჩქი იქ კარგად იზრდება და კოკაინის გამყიდველი კარტელებით არის ცნობილი ეს ქვეყანა, ხო? თქვენ კი იურისტი ბრძანდებით, მაგრამ ეკონომიკური კუთხითაც რამდენად აბსურდულად გამოიყურება ასეთი არგუმენტი? მე მიმაჩნია, რომ ეს საერთოდ ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს და საერთოდ არ არის დათვლილი სხვა რისკები. აი მაგალითად, ჩვენს გარშემო ყველა ქვეყანას, რუსეთსაც, თურქეთსაც, სომხეთსაც, აზერბაიჯანსაც
ლეგალიზაციაზე კი არა, დეკრიმინალიზაციაზე არ აქვს საუბარი და უმკაცრესი კანონმდებლობა მოქმედებს ნარკოტიკების საწინააღმდეგოდ. ეხლა წარმოვიდგინეთ, რომ ჩვენთან ესე ვთქვათ, გაიხსნა ეს პლანტაციები და ჩვენ გვპირდებიან, რომ დაიცავენ ისე მკაცრად. ჯერ ეს ერთი თუ ნარკოტიკულ ნივთიერებას არ შეძლოს, რა თუნდა დაცვა, ხო? სიმინდის ველებს არ იცავენ, ხო, ესე მკაცრად, იმიტომ რომ ხო და თუთრობის, ესე იგი რაღაც თრობის ეფექტია საუბარი. თუთრობის ეფექტია, ეხლა მოვადეთ, ერთი ფესტივალი ვერ დაგვიცვია ჩვენ ნარკოტიკებით ვაჭრობისგან, ხო? და ახალგაზრდები იღუპებიან ის კაზანტიპია თუ ჯემფესტი თუ ეხლა რა ქვია აღარ ვიცი და საკონსტიტუციო სასამართლომ მთელი საქართველოს აქცია ეხლა ერთი კაზანტიპა და ჯემფესტად და აგერ ჩემეზოში ეწევიან ორი დღეა ახალგაზრდები ჩემეზოში სხედან და ეწევიან ამ მარიხუანას და არანაირი მექანიზმი ამის საწინააღმდეგო არ არსებობს იმიტომ რომ პატროლს ვერ დაუძახებთ რომ მათ საკონსტიტუციო სასამართლომ მისცა სრული უფლება ასე მოიქცნენ მიდის ასე ფაქტობრივად ვაკხანალია ქვეყანაში საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებით და ჩვენ გვეუბნებიან რომ ჩვენ დავიცავთ იმ ველებს ეს ხომ აბსურდია და მე ერთ დღეს რომელიმე ჩვენო მეზობელმა ან თურქეთმა ან რუსეთმა ჩვენ თავდაცვის უნარიანობას თუ გავითვალისწინოთ შეიძლება სომხეთმაც და აზერბაიჯანლაც ასე ვთქვათ გაბედოს ეს და თქვას რომ იცით რა საქართველოსთან ჩემთან შემოედინება ნარკოტიკები და ეს საფრთხეს წარმოადგენს ჩემი ქვეყნის ეროვნულ უსაფრთხოებისთვის. რა ტყუილი იქნება თუ სიმართლე იქნება და თუ კი ამერიკის შეერთებული შტატები აძლევს თავს უფლებას სუვერენულ ქვეყანას დაესხას თავს მაგალითად პანამას დააპატიმროს მისი ნარკომოვაჭრე პრეზიდენტი ნორიეგა თუ გახსოვთ ეს ჩვენ ბავშვობაში იყო ეს ამბავი რომ გადაწყვიტოს რუსეთმა რომ იცით რა სრული უფლებას ვიტოვებ მე რომ შევიჭრა საქართველოს სამხედრო ძალით გავანადგურო ეს პლანტაციები და ნარკომოვაჭრე მთავრობა დავაპატიმრო როგორც ამას აკეთებენ ლათინურ ამერიკაში ამერიკელები თუ კი რუსეთის პოლიტიკა ხო ესეთია რა ხან ამერიკელები თავის თავს უფლებას აძლევენ სხვაგან ასე მოიქცნენ მაშინ მე სადაც მინდა ისე მოიქცევი ესე ამაზე ვინმეს უფიქრია ამ საგარეო საფრთხეებზე რა დაცვაზე და რა იმაზე საბჭოთა კავშირის დროს როდესაც ხდებოდა ამ მოშენებას ამ ასე ვთქვათ სამედიცინო თუ სხვა მიზნით საბჭოთა კავშირი თავის კგბ-ით ჯარით საკეტილი საზღვრებს რომელზეც ჩიტი ვერ გადაფრინდებოდა ის ვერ უზრუნველყოფდა ბოლომდე დაცვას ვერ უზრუნველყოფდა და ჟონავდა იქიდან ნარკოტიკები და ეს ცნობილია და დღევანდელი საქართველოს ასე ვთქვათ ხელისუფლება შეძლებს ამას ეს ხომ ზღაპარია და ეს არის ტყუილი და აქედან გამომდინარე ამის თანაქვეყანაში ამ რეგიონში ამ მეზობლებით გარშემოდგომში საერთოდ შედარება გერმანიასთან და დიდი ბრიტანეთი არის კუნძული გერმანია არის უძლიერესი სახელმწიფო და კანონმორჩილი ერია და ვიდეო ვნახე YouTube-ზე იხვებიც კი მწვანე სანთოებას ელოდებიან რომ გადასასვლელზე გადავიდნენ და საქართველოში აპირებთ ამას და იქიდან არავინ არაფერს არ გამოიტანს, ესე იგი ყველაფერი გაკონტროლდება. ვინმე სჯერა ამ ზღაპრებს? მე არ მჯერა. და თანაც ხომ ცხადია კიდე ერთხელ ვამბობ, ექსპორტით იმ ექსპორტზე ბაზარზე შესაძლოა არავინ არ გველის. ის არის კოტირებული ბაზარი, ძალიან მკაცრად რეგულირება და გადანაწილებული ქვეყნებს შორის და არავის ტაშის ყურით და სიხარულით არ მიეგებება ახალი ექსპორტიორის გაჩენას იქ. ესე მარტივად არ არის როგორც ვიღაცას წარმოუდგენია. თუ ფასზე მიდგა საქმე, აგერ ეკონომიკურად დაითვალა, რომ ვარდის ზეთი, რომლის წარმოების დიდი ტრადიცია გვაქვს ჩვენ, ბევრად ძვირი ყის, ვიდრე კანაფის ზეთი. ნიგზის ზეთიც. ნიგზის ზეთი ჩემო. არა, ნიგზს ხა ბევრი დრო სჭირდება იმისთვის, ხე გაიზარდას ნიგზი. მე ვარძევ საუბრობ, რომელიც მეორე წელს უკვე შეუძლია მოქცეს პროდუქცია. და ლაკოტეხში პლანტაციები იყო ვარდის და ვარდის მურაბაც ზეთები. თუ მაინდა-მაინც ეკონომიკის აღორძინება გვინდა, უამრავი სფეროშია ფული ჩასადები. თუ ამ მარიხუანას ბიზნესაც მილიარდიანი ინვესტიცია სჭირდება, რომ მოგება მოიტანოს და შედალოცილო თუ მილიარდიანი ინვესტიციას აპირებ. ვარდი გავაშენოთ, ჩაის მრეწველობა ავაღორძინოთ, საკონსერვო ქარხნები გავხსნოთ და ხილბოსტანი მიაქვს საქართველოს და გემოთი თელ ქვეყანაში გემრიელ ხილს და ბოსტნეულს ვერ მიირთმევ, იმიტომ რომ ქიმიაზია, ხო და ჩვენ გვაქვს ეს ბუნება და ეს ნიადაგი და ეს წყალი რომ და ბოლო-ბოლო წყალი გავყიდოთ, კაცო, წყაროს წყალს მიაქვს, მინერალზეც აღალაპარაკობ.
არაბებს და იმას წყალი ენატრებათ. და ბოთლებში ჩამოვასხათ და გავყიდოთ მეტმოგებას მოგვიტანს, თან არაფერი არ უნდა, ხო, არც წარმოება უნდა, არ დადესვა უნდა, არც არანაირი საფრთხეს არ შეიცავს. წყალი ჩამოვასხათ და გავყიდოთ, უფრო მეტად მომგებიანი იქნება. დიახ. ბატონო კობა, თუ ამჩნევთ ამ ბოლო დროს ცენტრალური სატელევიზიო არხებიდან უკვე ისმის ამ თემის აშკარა პროპაგანდა. საზოგადოება არ არის კარგად ინფორმირებული და ჩვენ ვისმენთ ასეთ ტიპის ინფორმაციას, ბაბა ფული, ბევრი ფული. აი ეს ფულს მოგვიტანს. არ არის ინფორმირებული, მაგრამ არ მოყავთ სპეციალისტი, ნარკოლოგი და არ ისმის ორმხრივი ინფორმაცია და არა მარტო ნარკოლოგია, მოსაყვანია, ეკონომისტები და დასაძახებელი სხვათა შორის ამ თემასთან დაკავშირებით. მოსაყვანია ქვეყნის უსაფრთხოების სპეციალისტები, რა გარემოში ვცხოვრობ ჩვენ. და ექიმებიდან არა მარტო ნარკოლოგია მოსაყვანია. აუცილებლად მოსაყვანია ესეთი, ასე ვთქვათ, ექიმის პროფესია, როგორც არის სექსოლოგი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, არაფერი სხვა ნივთიერება ისე არ ურტყავს ადამიანის რეპროდუქციულ სისტემას, არ იწვევს მომავალი თაობის დამაზიანებელ, ასე ვთქვათ, ცვლილებებს, მუტაციებს, არ იწვევს ადამიანის იმპოტენციას ისე მკვეთრად, როგორც მარიხუანა და კანაფი და აქედან გამომდინარე ამ სპეციალისტების დაძახება ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გააგებინონ ამ ახალგაზრდობას დღეს რომ თავით გადაეშვა ამ კანაფის ბიზნესში, რა ემუქრებათ მათ? რა ემუქრებათ და ეს საფრთხე არის რეალური. და აქ არის სტატისტიკა და აქ არის პირდაპირ ჩვენება და განსაკუთრებით საშიშია, როდესაც თამბაქოს და იმას ურევენ ერთმანეთში და იცით საქართველოში ეს არის გავრცელებული, იმიტომ რომ თამბაქოსთან ერთად შერეულ ამ კანაფს მოიხმარენ. აი ეს კიდევ უფრო მეტ ზიანს აყენებს ადამიანს, იმიტომ რომ ასეთ დროს უარყოფითი ეფექტები მარიხუანასა და კანაფიზე მაქსიმალურად იზრდება. ბატონო კობა, თქვენ კი ბრძანებდით, რომ არავინ ამას არ გვავალებს და საერთაშორისო ბაზარიც გაჯერებულია უკვე და ყველა მიცის ვინ მონაწილეობს ამ საერთაშორისო იმ ქვეყნებში საკმაოდ დიდი წინააღმდეგობა, დიდ ბრიტანეთში მაგალითად უზარმაზარი მოძრაობა ამ ბიზნესის წინააღმდეგ და ღიად გამოდიან რომ ეს უნდა შევწყვიტოთ, რომ ეს არის სირცხვილი ბრიტანეთის, რომ ჩვენ ბრიტანეთის იმპერია განათლების და კულტურის შემტანი იყო მსოფლიოში და ეხლა ჩვენ შეგვაქვს ნარკოტიკი სხვა ქვეყნებში და ფაქტიურად ვიქეცით ნარკობარიგა ქვეყნად და ბევრი ბრიტანელი ამას აპროტესტებს და მიიჩნევს რომ ეს უღირსი საქციელია დიდი ბრიტანეთის სახელმწიფოს მხრიდან ასეთი მოქცევა სხვა ქვეყნების მიმართ არის უღირსი საქციელი და ამას აპროტესტებენ ბრიტანელები და მე არ მესმის რატომ მაინდა-მაინც ნეგატიურ მაგალითებს მივბაწევთ თუ მაინდა-მაინც გადავიღოთ სასამართლო სისტემა გადმოვიღოთ ბრიტანელებისგან. ერთ-ერთი ცვლილება ამას ითვალისწინებს. დიახ, დიახ, და რაც არის ბევრი პოზიტივი, ის გადმოვიღოთ ევროპული და წამყვანი ცივილური ქვეყნებიდან. თქვენ ბრძანებით, რომ მაინც არავინ ამას არ ავალებს ჩვენ ხელისუფლებას და დარწმუნებული ხართ, რომ საქართველოს ხელისუფლება დამოუკიდებლად მოქმედებს ამ შემთხვევაში და მის უკან არავინ არ დგას. მე ამაში ბოლომდე დარწმუნებული არ ვარ, იმიტომ რომ გარდა სხვა ქვეყნებისა არსებობს საერთაშორისო გლობალური ორგანიზაციები. და ერთ-ერთი ამის კვალი ამ საქმეში შეიმჩნევა. კერძოდ, თავის დროზე საქართველოში შარშან ჩამოსული იყო ასეთი ორგანიზაცია, რომელიც ღიად საჯაროდ ქადაგებს ნარკოტიკების ლეგალიზაციის აუცილებლობას და ამ ორგანიზაციას იმხელა ფონდები და დაფინანსება ჰქონდა, რომ მას სათავეში ედგა გაეროს ყოფილი გენერალური მდივანი კოფი ანანი, რომელიც ულახლახან გარდაიცვალა. ალბათ ჩვენმა ცოდვა მოწვია. და აქედან გამომდინარე ეს ორგანიზაცია მოწვეული იქნა პარლამენტში, ამ შეხვედრას უძღვებოდა ბატონი კაკი ზოიძე, ცნობილი ასე ვთქვათ, მომხრე ნარკოლიბერალიზაციისა და ამ ორგანიზაციამ შესთავაზა ღიად ამ კომიტეტის სტომაზე და კომიტეტის წევრებმა მოუწოდეს ეს ინფორმაცია, რომ მოდით საქართველოს გადავაქციოთ ნარკოლეგალიზაციის ექსპერიმენტის ქვეყანად. საიდან გაჩნდა ეს იდეა? საქართველოში განხორციელდა ერთი ძალიან კარგი და დადებითი ექსპერიმენტი C-ჰეპატიტთან დაკავშირებით. თქვენ იცით რომ თუ რამ კარგი გაუკეთებია მთავრობას, იმასაც უნდა უკარგავთ და ვთქვათ რომ ერთ-ერთი წარმატებული პროექტი იყო, როდესაც ერთ-ერთ უცხოურ კომპანიასთან, ამერიკულ კომპანიასთან გაფორმდა კონტრაქტი და ასე ვთქვათ, უფასოდ გაიცემოდა და გაიცემა დღესაც არსებობს ეს პროგრამა, საკმაოდ ძვირადღირებული პრეპარატი რომელიც გამოცდილიც იყო, შეიძლება რაღაცა საბოლოო გამოცდები აქვს და მაგრამ ეს არ იყო, ვთქვათ,
ისეთი პრეპარატი, რომელიც აი სულ ახალია და ჯერ არ ვიცით როგორ მოქმედებს. უბრალოდ აინტერესებდა ამ კომპანიას, რომ რამდენად შეძლებს სახელმწიფო ასეთ დაცვას ამ პრეპარატის, რომ აი გარე გაყიდვა არ მოხდეს, საკმაოდ ძვირებული. და ჩვენმა სახელმწიფომ მეტნაკლებად მოახერხა. კი იყო ცალკეული შემთხვევები, რომ ეს პრეპარატი იყიდებოდა შავ ბაზარზე, მაგრამ ერთეული იყო მართლაც და საბოლოო ჯამში სახელმწიფომ კარგად გაართვა ამას თავი. ადამიანებმა მიიღეს ძვირადღირებული წამალი, რომელიც საკმაოდ ეფექტ მას ჰქონდა, რა თქმა უნდა, გვერდითი მოვლენები და ყველა მიცოდა ამის შესახებ, მაგრამ ადამიანი ხელ რომელსაც სიკვდილი ემუქრება ამ დაავადებით, ხო, და მას უცებ უფასოდ სთავაზობენ კუნალობის საშუალებას, ბუნებრივია ის მზად არის, რომ იმ რისკზე წავიდეს, რომ თავი გადაერჩინოს და შეიძლება იყოს ცალკეული შემთხვევები, თქვა, მძიმე შედეგისა, მაგრამ 90%-ზე მეტ შემთხვევაში ამან ძალიან დადებითად იმუშავა და უამრავი ადამიანი განიკურნა პირდაპირ, თქვა. მაგრამ ამ კარგმა გამოცდილებამ ამ ექსპერიმენტმა ერთი ცუდი სამსახური გაგვიწია, რომ შთააგონა ნარკო ლეგალიზაციის აი მსოფლიო ორგანიზაციას, რომელიც მარტო არ არის, იგივე სოროსი ცნობილია თავისი ამ საკითხისადმი ისეთი დამოკიდებულება ღიად აფინანსებს ნარკო ლიბერალიზაციის და ლეგალიზაციის, ასე ვთქვათ, იდეებს, სხვადასხვა ქვეყნებში და ამისთვის გამოყოფს გრანტებს და ჩვენ ალბათ გძნობთ ჩვენს არეალში ამ, ასე ვთქვათ, გრანტის მომხმარებელთა, ასე ვთქვათ, მონდომებას ამ საკითხთან დაკავშირებით ისინი არ მალავენ, რომ გაამართლონ დაფინანსებლების იმედები და ჩვენ გვაქვს რამდენიმე მსხვილი საერთაშორისო ორგანიზაცია, გლობალური ორგანიზაცია, რომელიც დაინტერესებულია, რომ გარღვევა მოხდეს რომელიღაც ქვეყანაში და გარღვევა მოხდეს, რომ აი ეს მათთვის გაურღვეველი ციხესიმაგრე აღებული იქნას, რასაც ქვია გაეროს კონვენცია, რომელიც გწალავს ამის ლეგალიზაციას და აი მთელი სქემა იქნა დამუშავებული, ხომ ხედავთ და საკონსტიტუციო სასამართლო შემთხვევით არ იქნა არჩეული. პარლამენტში ამას ვერც გაიტანდნენ, იმიტომ რომ საპარლამენტო უმრავლესობის სასახელოდ უნდა ითქვას, რომ მათ აქტიური წინააღმდეგობა გაუწიეს ამას. იგივე ბატონი კაკიზოიძეს საკუთარვე კომიტეტში ოპონირება გაუწია საპარლამენტო უმრავლესობის წევრებმა. კონსერვატიულმა ფრთამ. კი ბატონო, ნორმალურმა ფრთას დავარქმევდი, მე არ დაუწყებდი მათ დაყოფას, იმიტომ რომ ოჯახის მამებია ყველა, ან დედები და საკუთარ შვილებზე დარდობენ და ფიქრობენ და არავის არ უნდა შვილი ნარკომანი და მათ დაინახეს საფრთხე საკუთარი შვილებისთვის და მოიქცნენ საკმაოდ ადეკვატურად რომ წინააღმდეგობა გაწიეს. ესეც იყო მიზეზი საკონსტიტუციო სასამართლოში, ასე ვთქვათ, გაშვების ამ პროცესი. მეორე იყო მთავარი, წეგან როგორც მოგეხსენეთ. ნორმატიული აქტების იერარქია ქვეყანაში არის ესეთი, ყველაზე მაღლა დგას კონსტიტუცია, მერე საერთაშორისო ხელშეკრულებები და მერე ქვეყნის შიდა კანონები. პარლამენტს რომც მიიღო ეს კანონი, აღმოჩნდებოდა, რომ ის ეწინააღმდეგება საერთაშორისო ხელშეკრულებას, გაეროს კონვენციას, რომელიც უკრძალავს ყველა ქვეყანას ნარკოტიკების მოხმარების და ნებისმიერი ვაჭრობის მით უმეტეს ლეგალიზაციას. ამიტომ პარლამენტში ლობირებას აზრიც არ ქონდა. დიდი ბრძოლა მოუწევდა, დიდი ხმაური იქნებოდა, სკანდალი ვერც გაიტანდნენ და რომც გაეტანათ, მერე, ასე ვთქვათ, მაინც აღმოჩნდებოდა, რომ ფუჭი იყო მათი ეს სურვილი იმის გამო, რომ გაეროს კონვენცია მაღლა დგას კანონზე. და ამიტომ მოძებნეს უფრო ზედამდგომი დოკუმენტი, კონსტიტუცია და კონსტიტუციაში ჩადეს ის აზრი, რომელიც მის დამწერებს აზრად არ მოსულიათ. იმიტომ რომ როგორ შეიძლება ადამიანის თვით დაზიანება, დეგრადირება და თვით განადგურება, რასაც იწვევს ნარკოტიკი, გამოცხადდეს კონსტიტუციურ უფლებად. კიდევ ერთხელ ამბობ, მსოფლიოს არც ერთ ქვეყანაში არავის არ მოსულია ეს აზრად, არც ერთ ლიბერალურ მოსამართლესაც კი. და როდესაც საკონსტიტუციო სასამართლომ გამოაცხადა, რომ თურმე ნარკოტიკის მოხმარება არის ადამიანის კონსტიტუციური უფლება, ავტომატურად ეს დადგა გაეროს კონვენციაზეც მაღლა. გესმით? და ჩანაფიქრი იყო ესეთი და მერე უნდა ხელი გაეშალა ჩვენ ხელისუფლებას, როგორც გააკეთეს, რომ რა ვქნათ ეს სასამართლო დამოუკიდებელია, ჩვენ ვერ ჩავერევით, აი სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება, გამოსავალი აღარ გვაქვს და რა ვქნათ და ბარემ რახან ლეგალიზა ავდგეთ და ჩვენ ვივაჭროთ. ესე გამოვიდა, ხო? ბოდიში და ვინ ჭამს მაგას, რომ ეს ყველაფერი ესე გამოვიდა. ვინ ჭამს იმას, რომ ჩვენთან სასამართლო რომელიმე დამოუკიდებელი. არ გააციეს. ძალიან სწრაფად მოხდა მიბმა ამ მოვლენისა იმ მოვლენაზე. კი ბატონო, და აქედან გამომდინარე ეს ყველაფერი იყო დიდი სისულელე ხელისუფლების მხრიდან. აი თეთრი ძაფით ნაკერი შავზე
და ყველასთვის ძალიან ცხადი გახდა, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება ეს იყო მთლიანად გეგმა, მით უმეტეს, როდესაც ერთ-ერთი მოსამართლე ერამ ტურავა შარშან ნოემბერში, როდესაც იხილავდნენ დეკრიმინალიზაციის საკითხს, ანუ რომ სისხლის სამართლო ციხე აღარ იყოს, ვთქვათ, მარიხუანას მოხმარებაზე, მაშინ აი ეს მუხლი რომ მოიყვანეს, მაშინ მე-16 მუხლი, რომ ყველას აქვს პიროვნების თავისუფალი განვითარების უფლება, თურმე ამ მუხლში იგულისხმება ნარკოტიკის მოხმარების უფლებაც, ტურავამ განსხვავებული აზრი დაწერა და წინააღმდეგი წავიდა. და ეხლა ივლისში უფრო მძიმეზე რომ საერთოდ განთავისუფლდეს ყოველგვარი პასუხის არა ციხე არ იყოს ეს დადგინდა შარშან ნოემბერში და წელს ივლისში დადგინდა რომ არც ციხე არ იყოს და არ ჯარიმა. ანუ რა ქვია მას? ამას ქვია ლეგალიზაცია, მეტი არაფერი. და რაც თავარია ეს გადაწყვეტილება, იმიტომ იყო ტურავა წინააღმდეგი და განსხვავებული აზრი იმიტომ ჰქონდა დაფიქსირებული, რომ ეს გადაწყვეტილება თავის თავში უკვე გულისხმობს ყველა ნარკოტიკის ლეგალიზებას და ყველა ნარკოტიკით ვაჭრობის ლეგალიზებასაც და აგიხსნით ძალიან მარტივად. ხვალ რომ შეიტანოს საკონსტიტუციო სასამართლოში სარჩელი ჰეროინის მომხმარებელი. მან ის მოიგებს პროცესს. მე რო ვიყო საკონსტიტუციო სასამართლოს წევრი, მიუხედავად ჩემი პოზიციისა, როგორც პატიოსანმა იურისტმა, მე მხარი უნდა დაუჭირო სარჩელის დაკმაყოფილებას, იმიტომ რომ როდესაც მოსარჩელე მეტყვის რომ თუ მარიხუანას მოხმარება, იმიტომ რომ მხოლოდ საკუთარ თავს აყენებს ასეთი ადამიანის ზიანს, არის ადამიანის კონსტიტუციური უფლება, მაშინ რა მნიშვნელობა აქვს მე რითი მივიყენებ ამ ზიანს? დანით გადავისერავ ვენებს თუ ჰეროინს? მაშინ ეს ჩემი კონსტიტუციური უფლებაა ისევე როგორც მისთვის მარიხუანას მოხმარება. და მე როგორც პატიოსანი მოსამართლე ვალდებული ვარ დავაკმაყოფილო მისი სარჩელი. გესმით? დიახ, ძალიან ბევრი ნაღმია. და მეორე ამის შემდეგ უკვე დროის ამბავია, რომ ჰეროინის ბარიგა, ან მარიხუანას ბარიგა. ამ სიტყვას გვახმარო შეგრებულად, იმიტომ რომ ბევრი ახლა თეთრი ხმაური მაგალითად მოგვიწოდებს, რომ უკვე ვიხმაროთ ესეთი ტერმინები, რომ ნარკოდილერი, ბიზნესმენი და ასე შემდეგ. და მათ აქვს თავის ლოგიკა, ისიც ვერ ვედავები ამ ლოგიკაში. როდესაც ეს ბარიგა დაიჭერენ ნარკოტიკებით ვაჭრობაზე, ხო? ის მიმართავს საკონსტიტუციო სასამართლოს და იტყვის: ბატონებო, გაზეთების გამყიდველებს რატო არ იჭერთ? იმიტომ პრესის თავისუფლება კონსტიტუციური უფლება. ამიტომ ვინც კონსტიტუციური უფლების განხორციელებაში ეხმარება მოქალაქეებს, მის დანაშაულად გამოცხადება არ შეიძლება. რახან არსებობს პრესის თავისუფლება, ეს თავის თავში გულისხმობს პრესის გაყიდვის თავისუფლებასაც. და თუ კი ნარკოტიკის მოხმარება ადამიანის უფლებაა, მაშინ მე ბარიგა კი არა, პატიოსანი ბიზნესმენი ვარ, ისევე როგორც პურის, რძის, ყველის, ბენზინის თუ პრესის გამყიდველი, თუ ვეხმარები ადამიანებს საკუთარი კონსტიტუციური უფლების განხორციელებაში. სულ რამდენიმე წელში. არა მარტო კანაფი და მარიხუანა, არამედ ყველა ნარკოტიკის გაყიდვა და რეალიზაცია იქნება ლეგალიზებული. ეს არის დროის ამბავი, როდის მიმართავენ შესაბამისი სარჩელებით ამ საკონსტიტუციო სასამართლოს შესაბამისი ადვოკატები. ბატონო კობა, სატელიტი ორგანიზაცია გირჩი აღარც მალავს მე მგონი და ანონსებს წინასწარ, რომ მათი მიზანია მოხდეს ყველა ნარკოტიკული საშუალების ლეგალიზება. ვაჭრობის მათ შორის. თქვენთვის, საყოველთაო ცნობილი ეკლესიის პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით, როგორი წინააღმდეგობა გაუწია ეკლესიამ, პატრიარქმა მოუწოდა ხელისუფლებას, რომ მოხდეს ეს არის ტრობა ერისა ჩვენ მოვისმინეთ. კანონ პროექტის გამოწვევა, მაგრამ რამდენადაც ვიცი, ხელისუფლება არ თმობს პოზიციებს და მე მინდა გკითხოთ, თუ საბოლოო ჯამში ხელისუფლება არ გადახედავს ამ თავის შეხედულებას და პოზიციას, როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები? მე გეტყვით, არ დაგვავიწყდეს, რომ კულტივაცია ეს კანონ პროექტი მნიშვნელოვანია, ის შეჩერებულია, მაგრამ როგორც მოვისმინეთ, გაწეული არ არის და ნებისმიერ დროს ალბათ არჩევნების ჩავლის შემდეგ შეიძლება მოbrunდეს, მაგრამ ეს ერთი და მნიშვნელოვანი თემაა. არ დაგვავიწყდეს ძირი თემა, ლეგალიზაცია, ანუ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება არ უნდა დავივიწყოთ. მთავრობის კანონპროექტის შეჩერება ან თუნდაც გაწოვაც რომ მომხდარიყო, ვერაფერს შველის იმას, რაც უკვე მოხდა 30 ივლისს, როდესაც ლეგალიზაცია მოხდა მოხმარების და ჩაიდო ნაღმი, რომ მოხდება ლეგალიზაცია ყველა ნარკოტიკის და მოხდება ლეგალიზაცია ვაჭრობის მათ შორის და არა მხოლოდ მოხმარების. აქედან გამომდინარე, ძირი და ფესვის საფუძველი პრობლემის არის სწორედ საკონსტიტუციო სასამართლოს იმ გადაწყვეტილებაში. ამისთვის ეს ძირი და ფესვი უნდა მოითხაროს. ხიათ ვამბობ.
და არანაკლებ მნიშვნელოვანია იმისა, რომ აი ჩვენ ორი ცვლილება რატომ შევიმუშავეთ და მოდით მოგახსენებთ უკვე. მაგას აუცილებლად კითხავს, ეგ იქნება ჩვენი დასკვნითი ნაწილი გადაცემის, რომ რაღაც რეზიუმემდე მივიდეთ, მაგრამ მე უფრო სხვა რამე მაინტერესებს. შეიძლება თუ არა გამოიწვიოს არასტაბილურობა, საზოგადოებრივი ხელვარება, იმან რომ ხელისუფლება გაჯიუტდება ამ თავის პოზიციაში. უკვე გამოიწვია, გულწრფელად გეტყვით. მე ვარ ამ შვილების მამა. ჩემს ეზოში 2 დღეა უკვე ეწევიან მარიხუანას. გულწრფელად გეტყვით, მე ვაპირებ, რომ დღეს მივიდე და აღარ მივცე ამის საშუალება და ვთხოვო დატოვონ ჩვენი სახლის ეზო. ეს არის საერთო ეზო. რომელიც თანამესაკუთრე მეც ვართ, იცით, პრივატიზაცია რომ მოხდა, ამ ხანაგობები შეიქმნა და ეზო მათ შორის ჩვენ საერთო თანასაკუთრებას წარმოადგენს. როგორც მესაკუთრეს, მაქვს უფლება მოვითხოვო, რომ დატოვონ ჩემი საკუთრება. და მე არ ვიცი, როგორ განვითარდება მოვლენები, თუ ისინი უარს განაცხადებენ ამას. პირდაპირ ვაცხადებ. მე არ ვიცი, შევძლებოა თუ არა თავის გაკონტროლებას, როდესაც ჩემს შვილებს ემუქრება საფრთხე, როდესაც მე ვხედავ, რომ ზიან ჩემს ეზოში, მაშინ როდესაც ბავშვები დადიან გარეთ და ფაქტიურად თავიანთი საქციელით ეწევიან პროპაგანდას ამ ნარკოტიკული საშუალებით. მაგალითს აძლევენ მომავალ თაობას. აქედან გამომდინარე, ღიად ვაცხადებ, რომ მოხდება ძალიან ცუდი რამ. მოხდება, რომ ხალხი სამართალს აიღებს საკუთარ ხელში. ამიტომ ძალიან სწრაფად ვთავაზობ ხელისუფლებას ძალიან მარტივ გამოსავალს. შევცვალოთ კონსტიტუცია და რადგან მოსამართლეებმა ასე განმარტეს ეს მუხლი, რომლის განმარტების სხვადასხვა არანაირი უფლება მათ არ ჰქონდათ სინამდვილეში, მაგრამ იკადრეს და გაასაღეს თვითდაზიანების, თვითგანადგურების და დეგრადირების უფლება თურმე შეიცავს თავის თავში ამ უფლებებს შეიცავს თვითგანვითარება, მაშინ ავდგეთ და მეორე და მესამე პუნქტი დავუმატოთ ამ მუხლს. მე-16 მუხლი იყო დღეს მოქმედი, პრეზიდენტი ფიცროდ აძებს ნუმერაცია იცვლება და მე-12 ხდება. ჩამოყალიბდეს მე-12 მუხლი ასე, რომ პირველი რაც წერია, კი ბატონო, ყველას აქვს თავის პიროვნების, თავისუფალი განვითარების უფლება, მაგრამ იმათთვის, ვისაც სხვანაირად არ ესმის, განვითარების უფლება არ გულისხმობს თვითდაზიანების, დეგრადირების და თვითგანადგურების უფლებას. და განსაკუთრებით გაუგებრებისთვის მესამე პუნქტი, რომ კანონით შეიძლება აიკრძალოს და შეიზღუდოს ნარკოტიკული, ფსიქოტროპული, ძლიერ მოქმედი შხამიანი ნივთიერებების როგორც მოხმარება, ისე გასაღება, ისე შენახვა, ისე გადატანა და ყველა მასთან დაკავშირებული ქმედებები. აი ესე პირდაპირ ჩაიწეროს კონსტიტუციაში და ამით დაიძლიოს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება. ანუ რა მოხდება? ფორმალურად საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება არ გაუქმდება, ფორმალურად ის იქნება ძალაში, მაგრამ მან გააუქმა ძველი ადმინისტრაციული კოდექსის მუხლი. ამ ჩანაწერის გაჩენის შემდეგ პარლამენტს ექნება სრული შესაძლებლობა, რომ კვლავ დასჯადი გახადოს მარიხუანას მოხმარება. დასჯადი ჩემი წინადადებაა, ეს უკვე ჩვეულებრივი კანონის თემაა, ჩემი წინადადება დასჯადი გახადოს მაღალი ჯარიმებით და შესთავაზოთ მომხმარებელს და ნარკომანებს, რომ თუ არ გნებავთ გადახდა, იმკურნალეთ. ვინცაც არ უნდა მკურნალობა, გადაიხადოს ჯარიმა და ეს ფული მოხმარდეს იმათ მკურნალობას, ვინც დათანხმდება. ეს უკვე სხვა კანონის თემა. და მეორე და მთავარი პუნქტი. ჩვენ არ გვჭირდება ისეთი ორგანო, რომელიც დატენილი თოფივით მუდმივად დამიზნებულია საქართველოს გულზე. ეს არის საკონსტიტუციო სასამართლო. ორგანო, რომელიც ერთადერთი პირველი და უკანასკნელი ინსტანციაა, რომელსაც ყველა ის საზიანო გადაწყვეტილება, რაც ვერ გადის პარლამენტში, გააქვთ აქ. და მე ხელებს იბანენ პილატესავით ჩვენი ხელისუფალნი და აქვთ ეს, ესე ვთქვათ, გამართლება, რომ აი საკონსტიტუციო სასამართლო დამოუკიდებელია, რა ვქნა, მიიღო და საბოლოოა და ვერ შევცვლით. ესე რომ არ იყოს, მოდით, როგორც სოფლიოს ქვეყნების უმეტესობაშია, საერთოდ არ გქონდეს საკონსტიტუციო სასამართლო და ეს უფლებამოსილება კონსტიტუციის ნორმების გამოყენებისა გადავცეთ ჩვეულებრივ სასამართლოს. როგორც ეს არის ამერიკის შეერთებულ შტატებში, ის უმეტეს პრაქტიკა არსებობს. ბრიტანეთში, იგივე წეგან ტრამპზე ვსაუბრობდით. ტრამპმა თავის დროზე მიიღო ბრძანებულება, რომ 7 ქვეყანას აუკრძალა ჩასვლა შეერთებულ შტატებში, მუსულმანურ ქვეყნებს. ერთ-ერთი მუსულმანური ქვეყნის მოქალაქე ჩაფრინდა ჰავაიში, კუნძული აეროპორტში, დახვდა ეს ბრძანებულება და უნდა გაებრუნებათ უკან. მან შეიტანა საჩივარი, გაასაჩივრა ტრამპის ბრძანებულება ადგილობრივ რაიონულ სასამართლოში. და ამერიკული სისტემა გულისხმობს, რომ ადგილობრივ მოსამართლეს იგივე უფლებები აქვს, რაც ჩვენთან საკონსტიტუციო სასამართლოს.
ანუ პირდაპირ იყენებს კონსტიტუციის ნორმას და მოსამართლემ დაადგინა, რომ პრეზიდენტის ბრძანებულება ეწინააღმდეგება კონსტიტუციას, იმიტომ რომ ასეთი შეზღუდვის დადგენა პრეზიდენტს არ შეეძლო, შეეძლო მხოლოდ კონგრესს, ანუ საკანონმდებლო ორგანოს. ამიტომ გააუქმა პრეზიდენტ ტრამპის ბრძანებულება და ტრამპმა რომ იკითხა იურისტებში, მას უთხრეს, რომ გასაჩივრებას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ წააგებ. ამიტომ დღეს პრეზიდენტ ტრამპის ბრძანებულება გაუქმებულია რაიონული მოსამართლის გადაწყვეტილებით ამერიკის. მე მინდა რომ გურჯაანში, როდესაც დავა ექნება გურჯაანენ გლეხს ან ჩხოროწყუელს, იძულებული არ იყოს წავიდეს ბათუმში, ან თუნდაც თბილისში. მივიდეს საკუთარ რაიონულ სასამართლოში და იქ უჩივლოს მთავრობას ან პარლამენტს, რომელიც მისი აზრით არღვევს მის კონსტიტუციურ უფლებებს. და ადგილობრივ მოსამართლეს ჰქონდეს ისეთი უფლება, როგორც ამერიკა. ხო, ჩვენი მეგობარი ამერიკა. რაშიც კარგები არიან, რაშიც სამართლიანები არიან, რაშიც სწორად წყვეტენ საკითხებს. ბრიტანეთშიც ესეა, ამერიკაშიც ესეა, კანადაშიც ესეა, სოფლიოს უმეტეს ქვეყნებში საკონსტიტუციო სასამართლო არ არის. საკონსტიტუციო სასამართლო არ არის არამარტო ანგლო-ამერიკულ სისტემის ქვეყნებში, რომელიც ჩამოვთვალე, არამედ ევროპის ისეთ ქვეყნებში, როგორცაა შვედეთი, შვეიცარია, ჰოლანდია, დანია. აქედან გამომდინარე, მოდით მივბაძოთ ამ ქვეყნებს და გქონდეს ისეთი საკონსტიტუციო მართლმსაჯულება, რომელიც ხელმისაწვდომია ხალხისთვის და რაც მთავარია, რატომ მინდა მე რომ იყოს ჩვეულებრივ სასამართლოებში. ინსტანციაა 3. შეცდა გურჯაანის სასამართლო გამოასწორებს თბილისის სააპელაციო სასამართლო. შეცდა თბილისის სააპელაციოც უზენაეს სასამართლოს შეუძლია შეცდომა გაასწოროს. თუ თვითონ უზენაესიც შეცდა, არსებობს ახლად აღმოჩენილი გარემოების გამო ანუ საბოლოო და დამღუპველი იქ არაფერი არ არის. და ეს ახლად აღმოჩენილი გარემოება, გეტყვით ესეთ პარადოქსს. რომ დადგინდეს, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლებმა აიღეს ქრთამი. მსხვილი ქრთამი ამ გადაწყვეტილების გამოტანისთვის. საქმე ის არის, რომ არ არსებობს მექანიზმი ამ გადაწყვეტილების გაუქმების. იმის მიუხედავად, რომ დადგინდეს, რომ ქრთამი აიღეს, რომ მოუხსნას იმუნიტეტი პარლამენტმა, რომ პროკურატურამ აღძრას საქმე, დაიჭირონ ყველა ეს 4 მოსამართლე. ფაქტზე დაუმტკიცონ, ამ გადაწყვეტილების გაუქმება მაინც არ შეიძლება, გესმით, აბსურდია. როდესაც უზენაეს სასამართლოში თუ მოხდა ეს და დადგინდა, რომ თუნდაც ერთმა მოსამართლემ ქრთამი აიღო და ისე მიიღო გადაწყვეტილება, ეს არის ახლად აღმოჩენილი გარემოება იმ გადაწყვეტილების გაუქმებისთვის და ხელახლა მსჯელობისთვის ამ საკითხზე. გესმით? რა სხვაობა? ამიტომ ჯერ ეს ერთი ხელმისაწვდომი იქნება მოქალაქეებისთვის და არ მოუწევთ არც ბათუმში და არც თბილისში სირბილი და თავის რაიონულ სასამართლოს მიმართავენ, იქ უჩივლებენ. მერე მოსამართლეების პრესტიჟიც ამაღლდება, რაიონული მოსამართლე აღმოჩნდება პარლამენტზე და პრეზიდენტზეც აღმატებული და ესეც უნდა იყოს ნორმალურ ქვეყანაში, იმიტომ რომ პრეზიდენტის და პარლამენტიც უნდა დაემორჩილოს კონსტიტუციას და კანონს და პირიქით კანონმორჩილების მაგალითი უნდა აჩვენოს და რაც თავარია იქნება არა ერთი, არამედ 3 ინსტანცია. ამასთან დაკავშირებით ჩვენ ჩამოვაყალიბეთ ესე კონსტიტუციური ცვლილება, რომ ყველა იმ მუხლში, სადაც საკონსტიტუციო სასამართლო იყო ნახსენები და ბევრ სხვათა შორის აი გაუგებრობას იწვევს და მინდა ახლა ახსნა, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს ჰქონდა უამრავი უფლებამოსილება, აქვს უბრალოდ უამრავი უფლებამოსილება, მაგალითად პოლიტიკური პარტიის აკრძალვის უფლებამოსილება, არჩევნების ბათილად ცნობის, ცალკეული დეპუტატის არჩევნების კანონიერების საკითხი, პოლიტიკური პარტიის, აი უამრავი სხვადასხვა იმპიჩმენტის დროს დასკვნის მიცემა კონსტიტუციის დარღვევაზე. ჩვენ ავიღეთ ყველა ეს მუხლი და თავიდან ჩამოვაყალიბეთ ისე, იმიტომ არის ამ ჩვენს კანონ პროექტში მრავალი სხვადასხვა საკითხი, თითქოს ერთი შეხედვით რომ წაიკითხო, ბევრი ვერ იგებს რატომ არის ეს რა შუაში აქვს პოლიტიკური პარტია, რა შუაშია არჩევნების კონსტიტუცია. იმ შუაშია რომ ყველა სადაც ეწერა საკონსტიტუციო სასამართლო, ჩვენ წავშალეთ სიტყვა საკონსტიტუციო, დავტოვეთ უბრალოდ სასამართლო. იქ სადაც ეწერა რომ მაგალითად პოლიტიკური პარტიის გაუქმების საკითხს წყვეტს საკონსტიტუციო სასამართლო, ჩვენ დავწერეთ სასამართლო. მხოლოდ, ანუ სიტყვა საკონსტიტუციო ყველა იმ მუხლიდან 7 მუხლია ასეთი კონსტიტუციაში, სადაც ნახსენებია საკონსტიტუციო სასამართლო, ამოვიღეთ. და ამიტომ არის ეს ცვლილება ერთი შეხედვით გაუგებარი იურისპრუდენციაში ჩაუხედავი ადამიანისთვის, მაგრამ ძალიან მარტივია. ყველგან სადაც ეწერა საკონსტიტუციო სასამართლო, სიტყვა საკონსტიტუციო ამოდის და რჩება მხოლოდ სასამართლო. ამით საკონსტიტუციო სასამართლოს უფლებები გადაეცემა ჩვეულებრივ სასამართლოებს.
ბატონკობა, მინდა მაინც უფრო დეტალურად მაყურებლისთვის გასაგები რო იყოს. გასაგებია, რომ საჭიროა ხელისუფლების კეთილინება და მეორე ხელმოწერები. რამდენ ხელმოწერაზეა საუბარი და მე რა პროცედურებია გასავლელი? კონსტიტუციის შეცვლა მოგეხსენებათ ნებისმიერ ქვეყანაში არის საკმაოდ რთული პროცედურა და ამიტომ ესე ვთქვათ ერთი პარლამენტის წევრი და ან თუნდაც ერთი ფრაქცია და თუნდაც რამოდენიმე დეპუტატი ამ საკითხს ვერც კი დასვავს და სწორიც არის, ასე უნდა იყოს. ჩვენთან არის ასეთი წესი კონსტიტუციის შეცვლის ორი პროცედურა არსებობს. ერთი ინიცირების უფლება აქვს ან სიითი შემადგენლობის უმრავლესობას, ანუ 76 დეპუტატს, ვინაიდან 150 კაცია მთლიანად პარლამენტში, სიითი შემადგენლობის უმრავლესობა გამოდის 75 + 1, ანუ 76 პარლამენტის წევრმა უნდა მოაწეროს ხელი კონსტიტუციის ცვლილების პროექტს, რომ დაიწყოს პროცედურა. ან 200,000 ამომრჩეველს. ამომრჩეველში იგულისხმება სრულწლოვანი 18 წელს მიღწეული ადამიანი, რომელიც არის საქართველოს მოქალაქე. ამ ადამიანებს აქვთ უფლება, ასე ვთქვათ, შეადგინონ სპეციალური ბლანკები არსებობს, ჩვენ 16 კაციანმა საინიციატივო ჯგუფმა მივმართეთ პარლამენტს, პარლამენტის ბიურომ გადასცა საპროცედურო კომიტეტს და მან მოგცა ბლანკები. ეს ბლანკები შედგება 15 გრაფისგან, ანუ 15 კაცს შეუძლია თითოეულ ბლანკზე მოაწეროს და ბოლოს ხელს აწერს პასუხისმგებელი პირი, ანუ ვინც აგროვებს ხელმოწერებს, ის აწერს და ამ პასუხისმგებელი პირის ხელმოწერა სავალდებულოა დამოწმდეს ნოტარიულად. ასეთი 200,000 და მეტი რომ მოგროვდება, შევიტანთ ჩვენ პარლამენტში, პარლამენტი დაიწყებს პროცედურას და პროცედურა არის ესეთი. გამოქვეყნდება საჯაროდ, პარლამენტი თავის დადგენილებით გამოაქვეყნებს ამ ცვლილებების პროექტს და მე ერთთვიანი ვადაა საერთო სახალხო განხილვისთვის. საერთო სახალხო განხილვის შემდეგ პარლამენტმა უკვე კენჭი უნდა უყაროს პირველი მოსმენით ჯერ, შემდეგ მეორე მოსმენით, შემდეგ საბოლოო და მესამე მოსმენით. მაინც ხელისუფლების ხელშია და მის კეთილნებაზეა ეს პროცესი დამოკიდებული. არც თლათ მასია საქმე. ეს რომ შეგროვდება, რომ შევიტანთ და მანამდეც, სანამ შევაგროვებთ, ჩვენ გეგმავთ მშვიდობიან აქციებს ამის თაობაზე და პირველი აქცია ჩვენ გვექნება 21 ოქტომბერს 2 საათზე, ანუ 14 საათზე, 21 ოქტომბერს კვირა დღეს გვექნება პირველი აქცია რისთვის. შეგახსენებთ, რომ წინ ამ ლეგალიზაციას უძღოდა აქციები ეგრეთ წოდებული თეთრი ხმაურის და ბოლოს ჩვენ ვიხილეთ ბასიანის კლუბთან დაკავშირებული, სადაც თავრობა გამოაცხადა, რომ აი ხალხი ითხოვსო ლეგალიზაციასო და მივიდა იქ შინაგან საქმეთა მინისტრი, ბოდიში მოუხადა და დაპირდა და რას დაპირდა, აგერ ვიხილეთ ხო შედეგები. და იგივე შინაგან საქმეთა სამინისტროს დაევალა ამ კულტივაციის კანონპროექტის მომზადებაც, ხო? აქედან გამომდინარე, თუ კი ხელისუფლება დემოკრატიულია და მას სურს გაითვალისწინოს საკუთარი მოქალაქეების მოსაზრებები, როგორც მათი მოსაზრება გაითვალისწინოს, ისე ჩვენი უნდა გაითვალისწინოს. მაგრამ ამისთვის სახლში და სამზარეულოში ჯდომა არ გმარა. ხელის მოწერა არ გმარა. ამისთვის საჭიროა, რომ ჩვენ ეს რაოდენობა ხალხის, აი ვინც ხელს აწერს და ვინც მხარდამჭერია ამ საკითხის და ჯერ არ მოუწერია ხელი, იმიტომ რომ ვერ მიაღწია. ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, ეკლესიის ბრეული არის ჩართული ამაში და გროვდება ხელმოწერები, იმიტომ რომ ეკლესიის პოზიცია ღიად არის მომხრე, განსაკუთრებით მე-12 მუხთან დაკავშირებით, რომ თვით დაზიანება ეს არ არის და ეს შედგა კონფერენცია საპატრიარქოში 12 სექტემბერს, სადაც რეზოლუცია იქნა პირდაპირ მიღებული, რომ და მე აქციაც რომ იყო ღამის საათებში საკრებულოსთან, იქაც ღიად და მე განცხადებაშიც იყო საპატრიარქოსი, რომ ჩვენ მოვითხოვთ ხელისუფლებისგან კონსტიტუციურ ცვლილებებს, რომელიც ამ ასე ვთქვათ, ნიველირებას გაუკეთებს საკონსტიტუციო სასამართლოს ამ დამღუპილ გადაწყვეტილებას. აი ეს არის პოზიცია და მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ხელმოწერები მნიშვნელოვანია, ეს არის სამართლებრივი პროცედურა, მაგრამ მეორე არის პოლიტიკური პროცედურა. ჩვენ ბევრად მეტი ხალხი უნდა ვაჩვენოთ მთავრობას და მათ კეთილნებაზე კი აღარ უნდა იყოს უბრალოდ დამოკიდებული. მათ უნდა ესმოდეთ, რომ ეს ხალხი არის ამომრჩევლები. რა არის ამოცანა დემონსტრაციის? ჩვენი ამოცანა არ არის არც რევოლუცია და არც ხელისუფლების დამხობა. მე 1-2 ხელისუფლების დამხობაში მაქვს მონაწილე მიღებული და კაი შედეგი არ დადგა და ამიტომ ცუდად მაქვს დაცდილი. ამიტომ ამოცანა არის შემდეგი. ვაჩვენოთ, ხო დემოკრატიაზეა საუბარი. აი ამდენი ამომრჩეველი გამოვიდა და მოითხოვს ამას. თუ ხელისუფლება არ გაითვალისწინებს ამდენი ხალხის ინტერესს, მაშინ შემდეგ არჩევნებში ეს ხელისუფლება ამათ ხმებს ვერ მიიღებს.
ძალიან მარტივია. ყველგან დემონსტრაცია სიტყვა, ლათინური სიტყვა ნიშნავს წარმოჩენას. აი წარმოჩენას და ამიტომ აქვს მნიშვნელობა შეკრებილი ხალხის რაოდენობას. რომ ხელისუფლება უყურებს, რომ თქვათ, ბასიანის აქციაზე 3000 კაცი შეიკრიბა. არ მინდა დაუკარგო თეთრი ხმაურის აქციაზე მეტი იყო. 5-დან 10000 კაცამდე იყო. ჩვენ თუ მეტი არ მოუგროვდით, მაშინ გვეტყვის ჩვენ ხელისუფლება, რომ აპატიეთ, მაგრამ ხალხის უფრო დიდი ჯგუფი მომხრია ლეგალიზაციის. და თქვენ რაღაც ერთი მუჭა ხალხი ხართ, ვინც წინააღმდეგი. ძალიან დიდი საშიშროებაა, რომ მარგინალიზაცია არ მოხდეს ამ პროცესის. აქედან გამომდინარე, ეხლა არის ხალხზე დამოკიდებული. გამოვლენ 21 ოქტომბერს ბევრი ხალხი. დაინახავს ამას ხელისუფლება. და სხვანაირი იქნება მისი დამოკიდებულება მკვეთრად შეიცვლება. მით უმეტეს კიდევ ერთხელ საპარლამენტო უმრავლესობის შიგნით. უდიდესი უმრავლესობა. ისედაც ხალხის მხარეზეა. იმიტომ რომ ჩვენ მამები არიან, დედები არიან და შვილები ყავთ და არავის არ უნდა ეს პლანეტ გაბრუებული ახალგაზრდა. არავის არ უნდა. მაგრამ მათ ჩვენ უნდა ვაჩვენოთ ხალხის დამოკიდებულება საკითხისადმი. იმიტომ რომ ისინი ყოყმანობენ და იძახიან, მაგრამ ისინი ორგანიზებულად აგერ 10000 კაცი გამოვიდა. ვითომ მოწინააღმდეგე რამდენი არიან? ხო უნდა ვაჩვენოთ. და უნდა ვაჩვენოთ. და ამ ჩვენების დღე არის 21 ოქტომბერი. 2 საათი და ვაჩვენებთ ბევრ ხალხს გამოვა საქმე. არ გამოვალთ გარეთ, არც საქმე არ გამოვა. აი ესე კეთდება დემოკრატიულ ქვეყნებში საქმე. ეს არის დემოკრატია. დემოკრატია არის ხალხის მმართველობა. თუ ხალხი გამოხატავს თავის ნებას, ხალხი გამოხატავს ნებას არჩევნების გზით, ხელმოწერების გზით და მშვიდობიანი მანიფესტაციების და დემონსტრაციების გზით. ამისკენ მოუწოდებ მე საზოგადოებას. ჩვენ შევიტანთ აუცილებლად განაცხადს, გავაფრთხილებ წინასწარ დადგენილ ვადაში, რომ რუსთაველი დაიკეტება, რუსთაველზე პარლამენტის წინ გვექნება აქცია. გამოვა ბევრი ხალხი, გამოვა საქმე. არ გამოვა ხალხი, არ გამოვა საქმე. ეს არის ძალიან მარტივია. დიდი მადლობა ბატონო კობა. მე მგონი ამომსურავად ვისაუბრეთ ამ საკითხზე და იმედი ვექონიოთ, რომ ხელისუფლება შეისმეს როგორც ეკლესიის, ასევე საზოგადოების ხმას და საბოლოო ჯამში არ მივიღეთ დესტაბილიზაციას, არეულობას და ჩვენი ამოცანა ეს არ არის. გადაწყდება. ჩვენი ამოცანა ეს არ არის, ეკლესიის პოზიცია ძალიან აწონდაწონილია, მაგრამ ემავდროულად აქტიური. ჩვენი ამოცანა არ არის ხელისუფლების ცვლილება და არ მოუწოდებთ ჩვენ ხელისუფლებას გადადგომისკენ, წასვლისკენ და ასე შემდეგ. ჩვენ ვეუბნებით, ხარ ხელისუფლება, მოიქეცი როგორც ხელისუფლება და ემორჩილი ხალხის ნებას. ოღონდ ხალხის ნება უნდა გამოვლინდეს იმ დღეს. თუ არ გამოვლინდა ეს ნება, მაშინ ჩვენ სასაყვედურო ვეღარ გვექნება ხელისუფლებისთვის. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოება აქტიურად ჩაერთოს, მით უმეტეს ეკლესია უპრეცედენტოდ, ასე ვთქვათ, მაღალი ჩართულობით არის ამ პროცესში, რადგან ესმის ის მომაკვდინებელი საფრთხე, რასაც შეიცავს ნარკოტიკების ლეგალიზაცია საქართველოში. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. იმედს ვიქონიებ, რომ ხშირად შევხვდებით უფრო მსუბუქ პოზიტიურ თემებზე საუბრად. მადლობა. ერთმანეთს. ნახვამდის ძვირფასო ტელემაყურებლებო. მომავალ შეხვედრამდე.